ჟურნალისტიკა და ვთქვათ ამ პრემის კონტექსტში თუ ვისაუბრებთ, ქართული ჟურნალისტიკა არ არის მხოლოდ ამ შემთხვევაში ამბების ობიექტური გადმოცემა, არამედ არის გარკვეული ერთგულებაც ევროპული ღირებულებებისა. ევროპული ღირებულებები ეს ძალიან ფართო ცნებაა შესაძლოა ვიღაცისთვის, მაგრამ სინამდვილეში არის ძალიან კონკრეტული რაღაცები. ეს არის ადამიანის უფლებები, ეს არის კეთილდღეობა, ეს არის კულტურული იდენტობა, ეს არის მრავალფეროვნება, ეს არის ტოლერანტობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ, როდესაც ხდება იმ ჟურნალისტების წახალისება, მათ შორის რეგიონებში მცხოვრები და მოღვაწე ჟურნალისტებისა, რომელთაც შესაძლოა ყოველდღურად უწევდეთ ძალიან მძიმე პრობლემებთან შეხება, ეს არის ძალიან დიდი რამ. ეს მათ ძენს დამატებით ენერგიას და თავდაჯერებულობას, რომ გააგრძელონ კლავაც ამბების მოყოლა, რომელიც უკავშირდება ჩვენს დღევანდელობას და ჩვენს მომავალსაც, და მათ შორის მეც ძალიან მადლობელი ვარ, იმიტომ რომ ჩემთვისაც ეს იყო სტიმული გასულ წელს, ვინაიდან ეს ჩვენი პრობლემაა და გასულ წელს განსაკუთრებით ძალიან აქტუალური იყო საუბრები ძალადობის მიმართ, რომელიც ოჯახში ხდებოდა, რომელიც ოჯახებში ხდება, ქალთა მიმართ ძალადობაზე. ჩემი ბლოგებიც და სერია ბლოგებისა ეძღვნებოდა სწორედ აი ამ ძალადობრივ ფაქტებს და ამ შემთხვევაში მივიყავი ძალიან მადლობელი და კიდევ უფრო დავწმუნდი მეცა და ჩემი კოლეგებიც იმაში, რომ აუცილებელია კონსტატირება ამ ფაქტებზე, რეფლექსირება ამ ფაქტების მოყოლა და შესაბამისად გარკვეული ეს ტექსტები და აი ეს ქმედება გულისხმობენ პრევენციასაც და რაღაცნაირადაც შეკავებასაც, რამდენადაც შესაძლებელია ამ ძალადობის. მხოლოდ ამ კონტექსტში თუ ვისაუბრეთ, თორე დანარჩენი ბუნებრივი ეს საქართველოს ევროპული ინტეგრაცია ეს ყოველდღიური შრომაა, ყოველგვარი პათეტიკის გარეშე და ჟურნალისტებზე მოდის ალბათ ძალიან დიდი პროცენტი. აქ იმიტომ რომ ხალხის ინფორმირებაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუ რას გულისხმობს ევროპა, რა არის დასავლეთი.